მაშინვე გამოუცხადეს სოლიდარობა თავისუფალ დემოკრატებსა ამ საქმესთან დაკავშირებით დაპატიმრებულ პირებს. ხელი მოაწერეთ ჩვენ ამგონებას მათ თავდებობით გათავისუფლების შესახებ. ქალბატონმა თინახი და შემო მიიღო უფრო ცეცხლადი გადაწყვეტილება და დააბრუნა სამსახურში, აღადგინა სამსახურში ეს ადამიანები და ეხლაც სასამართლო სამგადაწყვეტილების შემდეგ ჩვენ მათ უცხადებთ სოლიდარობას და ეხლაც ვამბობთ ძალიან მკაფიოდ, რომ ჩვენ ხედავთ აქ პოლიტიკურ შემადგენელ ნაწილს.